ქუთაისში კორონავირუსის პანდემიის და საგანგებო მდგომარეობის გამო დროებით შეჩერებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მუშაობა განახლდა. ქალაქის 14 საერთო ეზოში მიმდინარეობს კორპუსებამდე მისასვლელი გზების დაგება. რეაბილიტაციისთვის 400,000-მდე ლარია გამოყოფილი. სამუშაოები ივნისის ბოლოს დასრულდება. ჩვენ განა ცენტრალური ქუჩებისა დაგეგმილი გვაქვს 19 შიდა საუბნო ქუჩების რეაბილიტაცია, რომლებიც სრულად იქნება მოპირკეთებული. 19 ქუჩა არის ესეთი მცირე ზომის 19 ქუჩა არის დაგეგმილი, დაახლოებით 400,000 ლარამდე არის გამოყოფილი და ივნისის ბოლომდე არსებული ეს ყველა ქუჩები პროექტის მიხედვით უნდა დასრულდეს.